Chipebi da nakhvar gamtarebi erti shekhedvit patara detalebi dghevondel samqaroshi chaunatsvebel resursad iktsa. Mati kona gatsilebit mnishvnelovania vidre naftobis da gazis, radgan chipebisa da nakhvar gamtarebits garashe dghevondel msoplioshi. Elektronuli da mekhanikuri moqobilobebis tsarmoeba titkmis sheuzlebelia. Es ki moitsavs rogorc samokhalako, asave samkhedro mimartulobebs. Dghes titkmis sheuzlebelia ipovo moqobiloba naturis garda, romelsats shignit araqs nakhvar gamtarebi. Ikneba es matsivari maghvizara tu sva. Microchipebi განსაზღვრავს მომავალ სამყაროს და გეოპოლიტიკის ფორმას. Chipebi da nakhvargamtarebis samkhedro tsarmoebis kritikulad mnishvnelovan natsilad iktsa. Magalitistvis amerikuli Lockheed Martin-i tsnobili aviamoerishis F-35-isa da Stinger-is tipis aparatis shekmnashi soret mozinave chipebs iqenebs, rats orive sheeregebas titkvis ukonkurentos khdis. Tuntsa mkholod es ar aris. Chipebisa da nakhvargamtarebis roli samkhedro industriashi gadamtsqoti mnishvnelobisa. Chveni erovnuli tavdatsva upro metia vidre iaraghi raketebi ტანკები და თვითფრინავები. Ეს არის ტექნოლოგია, ეს არის ინოვაცია. Ჩვენი ეროვნული უსაფრთხოება ეყრდნობა ჩვენს ეკონომიკას და ტექნოლოგიურ განვითარებას. Ეს ფაქტია. Შესაბამისად, დასავლელი ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ პლანეტისთვის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და საჭირო რესურსი, ჩიპები და ნახევარგამტარები, არ უნდა მოხვდეს ისეთი ქვეყნების ხელში, როგორიც ჩინეთია, რადგან ეს დემოკრატიული სამყაროსთვის ეგზისტენციურ საფრთხეს წარმოქმნის. Ამ მოსაზრებას იზიარებს პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციაც. Chipebis da განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტის ჩიპებისა და ტექნოლოგიების არასწორ ხელში მოხვედრა ისეთივე სასიკვდილოა როგორც ნებისმიერი იარაღი რომელიც გაგვაჩნია ჩვენ და არ გააჩნია მოწინააღმდეგეს. Დღეს ჩიპების წარმოება ძირითადად აზიაში ხდება. ნახევარგამტარების დამზადების უდიდესი წვლილი ტაივანზე მოდის. მოწინავე ნახევარგამტარების 90% სწორედ ტაივანში მზადდება. 7-8% კი სამხრეთ კორეაში. რეგიონში ჩინეთის სამხედრო აგრესიის მზარდი მოლოდინის ფონზე ვაშინგტონი ცდილობს ნახევარგამტარებისა და ჩიპების წარმოება ამერიკის შეერთებულ შტატებში გადმოიტანოს. ამერიკის შეერთებული შტატები მაქსიმალურად ცდილობს, რომ რაღაცა ფორმით, რაღაც წარმოების რაღაცა ნაწილი გადმოიტანოს ტაივანიდან, რომ კრიზისის შემთხვევაში მასე კონდეს გარკვეული სიურცე, გარკვეული დრო, რომ დრო მოიგოს, რომ შემდეგ უკვე თვითონ მოახდინოს წარმოების გაზდა და შესაბამისად გადარჩენა ამ კონკრეტული ბიზნესების. ვაშინგტონმა მიმართულებით პირველი და სერიოზული ნაბიჯი გასულ წელს გადადგა, როცა ორპარტიული მხარდაჭერით ჩიპებისა და მეცნიერების აქტი მიიღო. აქტის მიზანია ნახევარგამტარების და ჩიპების წარმოება ამერიკაში მოხდეს. პირველი კონტრაქტი გასულ კვირას გაფორმდა ნიუ-ჰემშირში არსებულ BAE სისტემთან, რომელმაც თანამედროვე ნახევარგამტარების წარმოება უნდა დაიწყოს. აქტის საფუძველზე კომპანია $35 მილიონ მიიღებს, რაც საწარმოს მოდერნიზაციას მოხმარდება. ამერიკა ლიდერობს მსოფლიოში მოწინავე ნახევარგამტარების დიზაინების კუთხით და ბევრი მნიშვნელოვანი სხვა კომპონენტით. Წერტილი, დიდი წერტილი. ეს ჩვენი კერძო სექტორის დამსახურებაა, ასევე იმის, რომ საჯარო სექტორი ძალიან დიდი ინვესტიციებს დებს ამ მიმართულებით. ჩვენ კიდევ უფრო გავზრდით ინვესტიციებს. Amastan 2023 წლის მარტში არიზონის შტატში ამერიკისა და ტაივანური უმსხვილესი ნახევარგამტარების კომპანია TSMC-ის ერთობლივი საწარმოს მშენებლობაც დაიწყო, რომელიც საშუალებას გააჩენს ამერიკის მიწაზე ნახევარგამტარების დიდი წარმოება მოხდეს. პარალელურად ბაიდენის ადმინისტრაცია ცდილობს კანონმდებლობით შეზღუდოს ამერიკიდან აზიაში ინტელექტუალური საკუთრების, მასალებისა და დიზაინების ექსპორტი. ჩინეთს ჩვენ რამდენიმე წლით ვუსწრებთ, არავითარ შემთხვევაში არ მივცემთ უფლებას დაგვეწიონ. Ჩვენ არ გავუზიარებთ მათ წვდომას ჩვენს უახლეს ტექნოლოგიებზე. ჩიპების ამერიკული კომპანიების აღმასრულებელი დირექტორები ამის გამო ჩემს მიმართ კეთილგანწყობილები არ არიან და მესმის. ისინი კარგავენ შემოსავალს, თუმცა მნიშვნელოვანია უსაფრთხოების დაცვა, ვიდრე მოკლევადიანი სარგებელი. ის რომ ჩინეთი ჩიპების წარმოების კუთხით უკან არის, ადასტურებს მსოფლიოში ნახევარგამტარების ყველაზე დიდი მწარმოებლის, ტაივანური TSMC-ის დამფუძნებელიც, რომელიც მიესალმება ვაშინგტონის ქმედებას, შეზღუდოს ჩინეთის წვდომა მოწინავე ტექნოლოგიებზე. ტექნოლოგიებში წარმოების კუთხით ჩინეთი მინიმუმ 5-6 წლით ჩამორჩება ტაივანს. Ის, რასაც ჩინეთი ამზადებს დღეს, ამას ტაივანში 6 წლის წინ ამზადებდნენ გაცილებით მარტივად. პროცესი, რომ სრულად ან დიდწილად ამერიკაში გადმოვიდეს, წლები დაჭირდება. ამიტომ ტაივანის უსაფრთხოება და რეგიონში ვითარების დეესკალაცია ამერიკის პარტნიორი ქვეყნებისა და თავად ჩინეთის ინტერესებში შედის. ჩინეთი ასევე დამოკიდებულია ტაივანის TSMC კომპანიაზე, ჩიპების მომწოდებელ კომპანიაზე და თუ იქ რამე კონფლიქტი შეიქმნა, ჩინეთი დაზიანდება, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს ბევრად მეტი რესურსი, ბევრად მეტი ტექნოლოგია, ბევრად მეტი პარტნიორი ამ საქმეში, იმისათვის რომ ამერიკა ბევრად უკეთესად გაარტყმოს თავს იმ კრიზისს, ვიდრე ჩინეთი. სამხრეთ ჩინეთის ზღვაში დაძაბულობის გარდა ბაზრის დივერსიფიკაციაზე ფიქრი
დასავლურ სახელმწიფოებს COVID-19-ის პანდემიამაც უბიძგა. ევროკავშირი არის პროცესში, რომ მიიღოს ეგრეთ წოდებული EU Chip Act, რომლის მიხედვითაც ევროკავშირი დახარჯავს 53 მილიარდ დოლარს. Და აქედან გამომდინარე უკვე იხარჯება ძალიან ბევრი რესურსი. Am etapze Eurocaușirii scuernepsi, romohte se grețode buli chipe bis fabrike bis da carne bis așeneba. Ar să obșan si rom am imartule bis sa cutare adgili sa cartulomat stai gaos. Tarobis sorulis, partner cu treptandam țarmo ebleptan, activuri mușau bis da șesava misi șetavaza pe bișem tovași. Analiticosa pe picroberom, eșesat zabelia, rat sa cartulos rogoț economicul sargebels. Asa ve usap tue bis garantie psmoutans. Trest Taiwan rat zitsau, se ertetim tavari pari, aris sustates microchip. Chipovis industria, romelic titkmis mteli msopliva damokidebuli. Akidan gamomdinare sakartvelo tu analogiur nabichebs gadadgavs ragatsa formit ganvitarebs am industrias. Ratkmaunda es ikneba pirvel rikshi misesalmebeli da ert-erti mnishnelovani komponenti ikneba tsveni gadarchenistvis egzistenciur problemis mogvarebis. Taiwani, romelis dges msopliyos teknologiur tsentrad moiazreba sumtsiri am status uakhlesi tslebis ganmolobashi sheinarchunebs. Qolaperi ki imaze adamokidebuli tu ramdenad aktivur nabijebs gadadgamen. Am imartulabit sva sakhemtsipoebi. Saba Gujabidze, Amerikis khma, Washingtoni.